გამარჯობათ ხა დილა მშვიდობისათ. მე ყოველ დილა უფრო მიყვარდება და მიყვარდება და ბედნიერი ვხდები. ყოველ დილა. ჩემი სიყვარული. მეც უჩა, ძალიან ბედნიერი ვარ მე, რომ შენ გიპოვე და შენ მომეცი ბედნიერება, სიხარული, შენ დამაკარგინე ყველა ტკივილი და დარდი, რაც მქონდა წარსულში გადატანილი. მინდა მადლობა გადაგიხადო ჩემი მხარში ამოდგომისთვის, სიყვარულისთვის, სითბოსთვის და ბედნიერებისთვის. ძალიან მიყვარხარ უჩა და ჩვენ ასევე მეც ძალიან მიყვარხარ მე რომ შენ დაგინახე, მე ვთქვი ამას მე ხელიდან არ გავუშვებ, ეს ჩემი ცხოვრება იქნება, ჩემი ყველაფერი იქნება, ჩემ გულში იქნება ეს ადამიანი. ძალიან ძალიან შემიყვარდი და ძალიან მიყვარხარ. თან კიდე უფრო მიყვარდები და მიყვარდები ჩემო ვარ. ბედნიერი უჩა რომ ჩემო მე ბედნიერი იმიტომ ვარ რომ შენ მაგრა გამიგე და შენ მაგარ პატივს ამცემ და გვერდზე მიდგები და ასევე მე გიდგები კიდე გვერდზე ჩემო გაიხარ. გაიხარ ეგ. და კაი გოგო ხარ და კაი ხარ ოჯახში ხარ გაზრდილი და აი ზუსტად მინდა ეგ დავასაბუთო მე კიდე კაი დედა ყავ, კაი ძმა ყავ. ბედნიერი ჩემო ძმო კარგო მეუღლე რომ ჩემ ოჯახს ძალიან აფასებს დედას, ჩემ ძმას. უანგაროდ აფასებს უჩა ჩემ ოჯახს. ანალოგიურად მე უჩას ოჯახი მიყვარს, როგორც საკუთარი ოჯახი ესე და მართლა უფალმა გვაკურთხოს და მოგვცეს ის საცხოვრებელი ფართი, რომ შვილები მოვიყვანოთ ხოლმე, ჩავეხუტოთ, მოვეფეროთ. ჩვენ არც ასლანასთა წინააღმდეგ გვაქვს, არც იმის ოჯახისა, არ პირიქით მეგობრულად ვუდგებით ამ ყველაფერს, რომ იქნება ერთი დღე დადგეს, რომ ლუკა დამელაპარაკოს და ლუკამ დედისგანაც დიდი პატივისცემა და უჩასგანაც ბევრი პატივისცემა მიიღოს. კი. და ანალოგიური შენი შვილებთან ანალოგიურად მე ლუკას მინდა რომ შევეხუტო, მევეფერო. მე არც მე ვეტყვი ან მამა დამიძახე, არამედ ძმაკაცი მეგობრულად მე ვექცევი ყოველ ცნობალ. გაიხარე უჩა. ხო. ვეხუტუნე გულში და აი მინდა რომ მოიდეს გაიხაროს გული დედამისთან იყოს ტკბილად გემრიელად შერიგდეს. ელაპარაკოს უბრალოდ არაფერი არ მინდა. მიმართე ოჯახს მიმართე რომ შენ მეგობრულად უდგები მაგ ოჯახს. მე მაგ ოჯახს უდგები მეგობრულად, კარგად. დაჟე გავიცნოთ მე და ასლანა კაცო, დავიძმაკაცებ დავიმეგობრებ და ჯიგრულად მე ვექცევი მაგ ადამიანს. ხო, ესეც. პროსტო შვილი დაალაპარაკოს თავი დედას, მაგას ვითხოვ, სხვა არაფერი არ მინდა ჩემო ხალხო. გაიხარე. მე არც იმაში ვერევი, არც იმაში ვერევი. ღმერთმა ყველას დავლოცავ და სიკეთე მისცეს და გახარეთ. გაიხარე უჩა, უჩა არის მორწმუნე რელიგიური ადამიანი, უჩა არის გაწონასწორებული ადამიანი, უჩა არის პუნქტუალური ადამიანი, ნორმალურ დონეზე ახსნილი ბიჭი, ყავს კარგი დედა, კარგი მამა ძალიან უაღრესად კარგი ოჯახი აქვს უჩას და მე ძალიან ვაფასებ უჩას ყველა შემოქმედებას. ეს ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ოჯახი მიდის პოზიტივით სიმღერებით. უფალმა ინება რომ მე ასეთი მეუღლე შემხვედრო და დუეტი შექმნილიყო ჩვენგან. გვიყვარხართ.